დღის წესრიგში ამ შეთანხმებაზე ხელმოწერი საკითხი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან კვლავ დგას, იმიტომ რომ ქალბატონ სალომე სამოდაშვილის ხელმოწერა, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად იმ მომენტში ის წარმოადგენდა ნაცმოძრაობას, დღესაც დადასტურდა იმით, რომ მან პარტია ფაქტობრივად დატოვა, რომ ეს არ არის ნაცმოძრაობის პოზიცია, ასე ვთქვათ. ამიტომ პარტიის თავმჯდომარის პოზიცია იქნება ამ შემთხვევაში განსაზღვრული. მე ჩვენ თვალსვადევნებდით მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ ისეთ ინტენსიური დებატები მიმდინარეობდა პარტიაში. მიხვედი თუ არა რაიმე შეთანხმებაზე შედის თუ არა ნაცმოძრაობა პარლამენტში, იკავებს თუ არა თავის ადგილებს, აწერს თუ არა იმ შეთანხმებას ხელს, ეს შეიძლება ერთმანეთთან ყველაფერი ერთად პაკეტში არ იყოს, მაგრამ აი რა ეტაპზე ხარ? ოდნა მე სიცხადე შევიტან დოკუმენტთან მიმართებაში ჩემს ასე ვთქვათ მიუღებლობას, რაც მქონდა, ხო? იმიტომ წარმოიდგინეთ ხა ჩემს მდგომარეობა, როდესაც ხარ და გეუბნებიან, რომ ეს პუნქტი კონკრეტულად შენ გეხება, შენს გამო ვაკეთებთ, შენ და არავის გამო. და ამ დროს იცი რომ რეალურად არის მიუღებელი 20 ივნისის გადაწერას აქვს ადგილი ყოველდღიურ ცდილობას, რთულია ამას დათანხმდეთ. ხა ჩემს ადგილზე ძალიან ბევრი ადამიანი ამას არ დათანხმდებოდა, მართალიც იქნებოდა. თუმცა არ მინდა და არასდროს გავაკრიტიკებ იმ ჩემს კოლეგებს, რომლებმაც დაიტანეს ხელმოწერა ამ დოკუმენტზე. ჩემთვის სამ პოლიციელთან მიმართებაშიც იყო მიუღებელი მათი ჩემთან ერთად. ეს პოლიტიკური ამნესტია თუ არის, პოლიტიკური ამნესტია უნდა ყოფილიყო და არა ის, რასაც ახლა მაშინ მე ხედავდი. მაგრამ ახლა ხომ საერთოდ მართა მოვლენას ზოგადად ზოგადად მოვლენაზე იმ დღეებზე აღწელებ თელ ამნისტიას. მაგრამ შეცდომაში შეიყვანა, რა თქმა უნდა, ქართულოსო, რაც მოსაუდნელი იყო ჩვენი კოლეგა მეგობრები და დღეს მივიღეთ კანონპროექტი, სადაც შპატონ ჩუბინზე დაწყებული, არ ვიცი, პოტენციურ ყველა დანაშაულზე გავრცელდება. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის პოზიციაც რაც შეეხება, მიმდინარეობს ძალიან მჭიდრო კონსულტაციები, უახლოეს პერიოდში გადაწყვეტილება იქნება ცნობილი. და ჩემი თხოვნა მაყურებლებისადმი ასევე რომ არ გაუკვირდეთ რომ ამ პროცესს დაჭირდება რამდენიმე დამატებითი დღე. იმიტომ ძალიან მსხვილი პოლიტიკური პარტიაა, სხვადასხვა გავლენის ჯგუფებია, სხვადასხვა ინტერესის ჯგუფებია, სხვადასხვა ინტერესებია. პირველ რიგში ერთობა პარტიაში არის უზრუნველსაყოფი ახლა და არ იქნება ჩემი მხრიდან ახლა მართებული, მიუხედავად იმისა, რომ ეს მანდატი მაქვს, როგორც არჩეულ პარტიის თავმჯდომარეს, რომ დღეს ახალ გვიანს ახალგაზრდა ხალხ დილით ჩაუტარო ბრიფინგი, პრესკონფერენცია და ჩემ თავზე ავიღო პასუხისგებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ასაღებია ხშირ შემთხვევაში, ისე რომ ვერ მოვახერხო მაქსიმალურად ყველა მხარესთან პარტიაში საუბარი. უპატივცემულობა. კი ბატონო, მაშინ მოდით ამ თემას დაკავშირებით პირველი კითხვა. მას შემდეგ რაც ბევრ ადამიანს მოусმინეთ თქვენი პარტიის წევრს და ლიდერებს, როგორი შტაბეშტილება დაგრჩათ, ბალანსი საით უფრო იხრება, იმიტომ რომ მიასეთ შტაბეშტილება დამრჩა, არა მარტო ეგრეთ წოდებული მელიას ახალი გუნდის წევრების, შეიძლება არაკორექტულიც იყოს ასე დაყოფა, მაგრამ აი ახალი სახეები, ვინც გამოჩნდნენ, სანამ თქვენ დაგიჭერდნენ, არამედ ასე ტრადიციული ცნობილი ლი ნაცმოძრაობის ლიდერი, მაგათ ხატია იქნება ეს სხვები, ბატონი რომან გოცირიძე სხვები, ისინი ძალიან კაფიოდ ხარს უჭერენ შესვლას. აი ბალანსი როგორია თქვენი აზრით და მეორე კითხვაც ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს ჩვენს ეთერში ბატონა ბარამიძემ თქვა, რომ შეიძლება კენჭისყრა ჩატარდეს პირდაპირ Facebook-ის მეშვეობით, არა და თქვენ გაქვთ მთავარი საბჭო, რომელიც უკვე მოსილია მიიღოს ეს კითხვა. ჩვენ უახლოეს დღეებში, ნუ კვირის ბოლომდე მივიღებთ გადაწყვეტილებას თუ რა გზით მივალთ თავარ გადაწყვეტილებამდე. აი, ანუ ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც მუშავდება იმ ფორმატში, ხო არ მოხდეს გადაწყვეტილების მიღება, როგორც მე როგორც თავმჯდომარე ამირჩიეს, ანუ უპრეცედენტოდ პირველი შემთხვევა იყო, ხო? მაგრამ ამ ყველაფერს აქვს თავისი ნაკლოვნები, თავისი უპირატესობები, მაგრამ ეს გადაწყვეტილება არ არის მიღებული, რომ ეს ასე მოხდება. მე უკვე პრაქტიკულად ჩემი ჩამოყალიბებული პოზიცია საბოლოო არა მაქვს და მომიტევებთ ალბათ გიორგი ამ პოზიციას. ახლა მე უბრალოდ გასაგებების გამო საზოგადოებას არ გავაცხობ, იმიტომ რომ მიმდინარეობს კონსულტაციები, მაგრამ ამ კონსულტაციებში მე არგუმენტებს ვისმენ, ისინი მეგობრებო ჩემ არგუმენტებსაც ისმენენ და შევაჯერებთ ამ განსხვავებულ პოზიციებს და მე დარწმუნებული კონსოლიდირებულ პოზიციას ჩვენ გამოვიტანთ უკვე საზოგადოებისთვის გადაწყვეტილების სახით. რა თქმა უნდა, შესვლის მომხრეებსაც და არ შესვლის მომხრეებსაც
გაყალბებულ პარლამენტში არგუმენტები აქვთ, წონადი არგუმენტები აქვთ, მაგრამ მიმაჩნია, რომ პარტიამ უნდა მიიღოს ყველაზე რაციონალური, პრაგმატული და მომავალზე ორიენტირებული გადაწყვეტილება. გათვალისწინებული უნდა იყოს ყველა ფაქტორი, დაწყებული ჩვენი ამორჩევლის ფაქტორი, რომელიც განსხოვებული ყავს ნაციონალურ მოძრაობას და ხშირად უბრალოდ ვისმენდი საკანში საუბარია, აი მეღიმოთ ხო ნაციონალურ მოძრაობის ამორჩეველი, ნაციონალურ მოძრაობას ყავს განსხოვებული ამორჩეველი, ჩამოუყალიბდა ნაციონალურ მოძრაობას, აღარ ყავს ერთგვარ რომანი ამორჩეველი. ნამდვილად არ ყავს, ხო, საბაზისო ამორჩეველი, მაგრამ ერთი იმდენი ყავს აბსოლუტურად განსხვავებული ამორჩეველი და მე ვხედავ რესურს, რომ ეს ამორჩეველთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება. ამ მათი ინტერესის, მათი ფაქტორების გათვალისწინებული უნდა იყოს სხვადასხვა სახის ამორჩევლების, სხვადასხვა გემოვნების, რომელიც გაერთიანებულია ამ პარტიის გარშემო, პლუს ჩვენი პარტნიორი უცხოელი მეგობრების, სახელმწიფოების წარმომადგენლების, ჩვენი გულშემატკივრების, ხომაგების ინტერესი. ეს ფაქტია, ვახსენოთ აუცილებლად უნდა დღევანდელი გამოხმაურებები სენატის, ევროპარლამენტის წევრების, დეპუტატების, რომლებიც მოგიწოდებენ, რაც შეიძლება სწრაფად პარლამენტში შესრულდეს. თუმცა მათთან კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, არსებობს, ჭიდრო მიმდინარეობს ყოველდღიურად, ისინი სახელმწიფოში არიან თუ რატო იწელება ეს ყველაფერი დროში და ისინი მინდა მართლა თქვენც იცოდით, რომ აბსოლუტურად გაგებით ეკიდებიან და ხო გასაგებია, შიდა პარტიული დემოკრატიის თემა არის ეს, თავარი ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული. არა, აუცილებლად იქნება. იქნება იმდეგვარი გადაწყვეტილება, რომელიც ოცნებას არ აუხდენს ქართულ ოცნებას.